მოგესალმებით ჩემო კარგებო. სულ ცოტათი გამოიამინდა და მე ბუბუ გამარჯობა. და ტასო თავისი ტემპებით. მივდივართ აბა გამოიცანიცად გორში. სად წავალთ? გორის იქ. გორი ხაშური, გორი ხაშური, გორი ხაშური. პაწუა საქმე გვაქვს და ვიხარია, მოვიმიზეზებთ ხოლმე და მივდივართ სასეირნოდ. მით უმეტეს რომ კარგი ამინდია, მზე პირს რიბანს ცოტას მაშვება, რა ქვია, წინ წკლავს, მაგრამ ძალიან სასიამოვნოა. თუმცა ქურთუკი გვაცვია. უნდა დავლაშქროთ ჩვენი გორი, თუ რამე საინტერესო იქნება, რა თქმა უნდა, გადაგიღებთ, თქვენ კი გისურვებთ კარგ დღეს. აბა, ყოჩაღად! გორი მოლში ვართ. რაღა თქმა უნდა, ტასიკომ დანკინში შესვლა მოინდომა, ბუბუჭი არ გვიშვებენ. ტასიკო აიღებს რაღაცებს და ჩავსხდებით მანქანაში და წავალთ. მანამდე მივიარეთ, მოვიარეთ მაღაზია, ბანკი, აფთიაქი, სად ვიყავით კიდე. არაფერი ისეთი საინტერესო, რომ თქვენთვის საჩვენებლად ღირებულიყო. რაღაცა შუაში გადასაადგილებლად, ობიექტიდან ობიექტამდე გვინდოდა გამოგვეძახებინა ტაქსი. და ორმა კომპანიამ უარი გვითხრა, იმიტომ რომ აი ეს ვაჟბატონი გვყავდა თან. ერთი მოვიდა კიდეც და უკან წავიდა. ძალიან დიდი ბოდიშიო, ვერ ჩაგვსვავთო, მეო არ ავსვავო. კომპანია არაფერ შუაში არ იყო, თუმცა თანხის დამატებად შევთავაზეთ, არავითარ შემთხვევაშიო. კაი მე ვთხარი. ბოლო-ბოლო იმ მაღაზიაში რომელშიც ჩვენ ვიყავით, მშვენიერი ადამიანი მოვიდა. მასაც უნდოდა რაღაცების შეძენა. გამოვიდა, ჯდება ტაქსში, მძღოლია. ვთხოვე, კი ბატონო, წაგიყვანთო და დიდი სიამოვნებით მოგვიყვანა. და გვითხრა, რომ ბევრი ადამიანი არ არის ისეთი სუფთა, როგორც აი ეს ბიჭიო. მეც მყავს სახლში ორი ძაღლიო და ისეთი შამპონებით ვბანო, ისე ვცრიო, ისე ვეფერები და ისე ვასუფთავებო. ბევრი ტაქსის მძღოლი არ არის თვითონ ისეთი სუფთაო, როგორც ჩვენი ცუგებიო. ასე რომ ძალიან დიდი მადლობა მას, მოვიკითხავ, თუ გვიყურებს, რა თქმა უნდა. ასე რომ არიან ადამიანები, რომლებიც არ სვამენ ძაღლებს და არ უყვართ, არიან რომლებიც პირიქით უყვართ და დიდი სიამოვნებით ამგზავრებენ. ალბათ ორივე კატეგორია საჭიროა, ისიც და ისიც. ორივეს ღმერთმა გაუმარჯოს. აჰა, ტასიკომ იმიდან დანკინიდან გადავიდა აქეთ ახლა. ფრი უნდა აიღოს, ფრი. დღეს დასვენების დღე აქვს და ეკუთვნის ფრის ჭამა. ბუბუ მირთმევს ნაგეტსებს. ხო არ დაგიცეცხლენებენ? არ შეიძლება. კარტოფილი გინდა ბიჭო? შენ შემოგევლენ. მიუხედავად იმისა, რომ ჯერ ცივა და ქურთუკებით ვართ, მაინც ვერანდაზე ვარჩიეთ დასხდომა. აქ თინეიჯერების ხედან, მე ყველაზე მოხუცი ვარ. ნახეთ რა კარგად ჩანს გორის ციხე. კარგია რომ არ დაგვეზარა გამოსვლა. გადავადგით ერთი ორი ნაბიჯი, ჰაერმა გაგვიარა, გავივარჯიშეთ, გავისეირნეთ. წავედით ახლა სახლში. საყვარელი ფირმის იესიკა თუ აი რაც ქვია. ძალიან რბილი, ლამაზი, პატარა წვრილთეთრგულებიანი მაიკა, რომელიც ძალიან მეგემრიელება, მაგრამ მაქვს ძალიან გრძელი და მინდა რომ აი ესე გადავჭრა. აი ესე, იმიტომ რომ აი ეს ამაზე მეტი სიგრძე უკვე ძალიან მასუქებს. უფრო დიდს მაჩენს. მშვიდობაში მაკუნა. შემდეგი. ყოველდღიურად ჩასაცმელი ულამაზესი თეთრი მაისური პატარა ჯიბით. შეიძლება ესეთი მოშიშვლებული და მსუქანკლავებიანმა ქუჩაში არ ვიარო, მაგრამ რაღაც ჟაკეტის ქვეშ ლამაზად ჩავიცვამ. ხო ლამაზია. მე ძალიან მაქვს. მოსახელოებია ნუ ციცვალან ხო. იცი როგორ მიყვარს თვრითვანი? ძალიან ლამაზია. არ მაგწონს? ძალიან ლამაზია. რა? ქვეშ რა უნდა ჩაიცვა? ჰა? ჯინსი? ხო, აუცილებლად ჯინსი და კეტები. ხარ. ეს არის ბოხო. ძალიან ლამაზია, აი ძალიან მომწონს. რამხელა გამობრდღუნილი აქვს და თეთრი ის უხდება. ეს თეთრი აქვს და ეს თეთრი ქონდეს. ეს შემიძლია რომ მოუხსნა პრინციპში. და ასე გავაკეთო. მაგრამ ასე მოსაწყენია და ასე მხიარული. ლა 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 ლა. აა, ლოგინისთვის რა თქმა უნდა. კუპალნიკზე მოიცვი, ლოგინში ჩაიცვი. მუხაჩევას ასვენებენ ხოლმე იმას კონცერტებს. ალა პუგაჩოვას ასვენებდნენო ასეთებსო კონცერტებზეო ტასიკო. და მღეროდა იმას მილიონ ალიხ როს. ვარდები არ არის საჩემო, მაგრამ ეს არის ნახეთ როგორი ბალახონია ფრთებიანი. ეს ვიყიდე როგორც ღამე ჩასაცმელი, ესე ვთქვათ, ღამის პერანგი. რა იყო? რა საყვარელია. კაი ბიჭო. შემდეგი არის აი ესეთი ფარფარა სახლის სარაფანი. ალბათ იმიტომ რომ ბაიათ მიჭერს ძალიან. არაფერი. მიჭერს შემოსხდამაზე მაქვს. ეს ლიფის გარეშე უნდა ჩაიცვას მე მგონი. არაფერი ეგრე უნდა იყოს, ძალიან სიმპათიკურია. აზღუდის გარეშე უნდა ჩაიცვას ადამიანმა, მაგრამ აი ეს ჯიბეები და ეს ძალიან მომწონს. პლაჟზე, შლოპანცებზე. მშვენიერი. შემდეგი ლოტი არის აი ამგვარი. ამგვარი. ოპერაციაზე ხარ. გოგოებო, მე მგონი არ ესე ჯობია. გოგოებს იმიტომ ვამბობ, რომ ხა ბიჭებს მე მგონი ნაკლებად აინტერესებთ ეს ჩემი გადაცმა გაგმოცმა. ეს არის რაღაც ესეთი ბალახონი, ჯიბეებიანი, საკმაოდ გრძელი, მუხს ქვემოთ არის. ხო და აი ამ წუთას მაცვია ტაყვეჭკები. ტაყვეჭკები ახალია სხვათა შორის. დოკერსის ტაყვეჭკები. აჰა. პირდაპირ ევროპიდან. როგორ მიყურებს? რა მასალა ხარ? რა საყვარლობაა? შეიძლება ესე სიარული ქუნჩაში? კი ბატონო, შენ ეს ნახე, გაგ გიბრის, კი служба доставки. არა. რისი служба доставки დედო? Служба доставки გიგი, ეს ახალი კაჭი. კი, კი. ამის ქვეშ რაღაცა უნდა გეცვას. შეიძლება უსახელო როლინგის ჩაცმა, შეიძლება რაღაცა პერანგის ჩაცმა, აი ესეთი მაისურის ჩაცმა. ყოველ შემთხვევაში ეს მაისურს და მაისურად მიდის მე მგონი, ხო? აბა შეხედე. კი. აბა რა სიტყვით? მე ეს მომწონს ყველა მეგობრ. ესა? ხო. მეც. არ თქვა. შემოგევლე. მაგავით უნდა რა თქმა უნდა. რამე სხვა არის. ეს არის ჰემასკაბა. ეხლა აი ასე ჩემო კარგებო, რაღაცა პატარა განახლება გაჩვენეთ. ასევე კარგად დავიმახსოვრო უნდა 23 მარტს როგორ გამოვიყურებოდი წინწკლებიან ლურჯ კაბაში და ყოველი თვის 23 რიცხვში შევამოწმებ ხოლმე თქვენთან ერთად, რა თქმა უნდა. ახლა დაგემშვიდობებით. მადლობა მინდა გითხრათ ყურადღებისთვის. ხვალამდე კარგი საღამო, კარგი მშვიდობიანი ღამე. შევხვდებით აუცილებლად აქ, არხზე გემრიელი ცხოვრება. კარგად.